საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიის მანძილზე სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანა ნეგატიურად გამოირჩეოდა დანარჩენი მსოფლიოსგან ქვეყანაში არსებული რეპრესიული ნარკოპოლიტიკით. არსებული პოლიტიკა ადამიანებს უსპობდა შესაძლებლობას გაეუჯობესებინა საკუთარი ჯანმრთელობის მდგომარეობა, ისინი ყოფილიყვნენ ინტეგრირებულები და გამოიყენებინათ საკუთარი ადამიანური რესურსი. ჩვენ იმ ადამიანებმა, ვისაც სამწუხაროდ შეგვეხო ნარკოტიკების მოხმარების პრობლემა, გადავწყვიტეთ ჩვენ თვითონ გაგვეწოდებინა ერთმანეთისთვის ხელი, გამოგვეჩინა მზრუნველობა და შესაბამისად დავარეგისტრირეთ პირველი ნარკოტიკების მოხმარებელთა ორგანიზაცია საქართველოში. Donc en 2007, on a fait ces 15 jours de mission exploratoire, ce qui nous a amené à décider d'ouvrir un programme de réduction des risques en association avec l'organisation New Vector à partir de 2010. Il nous semblait important d'avoir un partenaire géorgien et de s'inscrire dans le paysage géorgien et dans ce qui était déjà fait et participer au développement de cette politique de réduction des risques. Médecins du Monde France est une organisation humanitaire internationale qui a une approche communautaire. Elle a décidé de travailler en Géorgie auprès de la population usagère de drogue par voie intraveineuse et a décidé de faire un partenariat avec la première association autosupport pour usagers de Géorgie, New Vector. 2007 წლიდან ორგანიზაცია იწყებს ზიანის შეფასების პროგრამის განხორციელებას, რომელიც გულისხმობს საინფორმაციო საგანმანათლებლო საქმიანობას, ტესტირება, კონსულტირებას ნარკოტიკების მოხმარებლების სხვადასხვა სისხლით გადამდები ინფექციებზე და ასევე შპრიცების გაცვლის პროგრამის განხორციელებას. ახალი ვექტორი არის პირველი სათემო ორგანიზაცია, რომელმაც მოახდინა სხვადასხვა პროგრამული კომპონენტის იმპლემენტაცია საიმისოდ, რომ ერთდროულად სერვისები ადაპტირებულია სხვადასხვა დაავადების პრევენციისთვის. Le programme développé avec New Vector est basé sur l'appui, l'accompagnement des pères éducateurs auprès des usagers afin qu'ils aillent se faire traiter, qu'ils aient accès à plusieurs services de réduction des risques. Et en ce sens, le programme est un réel succès. Et New Vector est devenu un centre pour usagers modèle. Et tout le programme développé est devenu un modèle dans le pays. Qui va être répliqué au niveau national. ზიანი შემცირების პროგრამის ფარგლებში ჩვენ უაწყვეთ ადამიანებს სერვისებს, ასევე ორგანიზაციის ბაზაზე არსებულ დროფინ ცენტრში მოდიან ადამიანები და იტარებენ ტესტირებას. ინექციურ ნარკომომხმარებლებს დაავადების დროულად აღმოჩენის მიზნით ვუტარებს სწრაფ ტესტს HIV ინფექციაზე, B ჰეპატიტზე, C ჰეპატიტზე და სიფილისზე. გამოკვლევას თან ახლავს პრე და პოსტ კონსულტაცია, რომლის დროსაც ბენეფიციარს ვაწვდით მოკლე ინფორმაციას ამ დაავადებების გადაცემის და რისკ ფაქტორის შესახებ. ეს სერვისი არის ანონიმური. ტესტირების შემდგომ კი ბენეფიციარს ჩვენსავე ორგანიზაციაში ვამისამართებ სხვადასხვა სერვისების მისაღებად. სწრაფი ტესტირების პროცესი ხელმისაწვდომია ნარკოტიკების მომხმარებლებისთვის უფასოდ, ისევე როგორც ჩვენ ამ ადამიანებს აუტრიჩის საველე საქმიანობის ფარგლებში უაწყვეთ სხვადასხვა სტერილურ მასალებს ინფექციების პრევენციის თვალსაზრისით. ეს ძალიან კარგი მიდგომაა, რადგანაც ადამიანები, ვინც თავის თავზე იხილა ეს პრობლემა, ვინც თვითონ განიცადა და იცხოვრა ამ პრობლემით, თვითონ არიან ჩართული მათის ასეთ ხო მნიშვნელოვანი სერვისების ადვოკატირების და ნარკოპოლიტიკის რეფორმირების პროცესებში. სოფლიო ექიმები საფრანგეთის მხარდაჭერით ჩვენ მოახერხეთ ის, რომ ჩვენი ორგანიზაციაში არსებული სერვისები განგვევითარებინა და უფრო კომპლექსური ხედვა ჩამოგვაყალიბებინა. შესაბამისად განვითარდა ისეთი სერვისები, როგორიც არის ღვიძლის ფიბროსკანირება. ღვიძლის ელასტოგრაფია ძალიან მნიშვნელოვანია ვირუსული ჰეპატიტებით დაავადებული პაციენტებისთვის. ეს არის მეთოდი ნაკლებად ინვაზიური, ნაკლებად მტკივნეული, იძლევა ანალოგიურ პასუხს, რასაც ბიოპსია, იმიტომ რომ ეს კლევები დადგენილია, რომ ფიბროზების შემთხვევაში თუ არის მეორე ხარისხის ფიბროზი, 78%-ში ემთხვევა ბიოპსიის პასუხს, ციროზების შემთხვევაში ემთხვევა უკვე 98%-ში ბიოპსიით კვლევა პაციენტებს. ჩვენი სერვისების დახმარებით ეს პაციენტები სარგებლობენ სრულად უფასოდ. ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამ პაციენტებისთვის, რადგან მათი
ჯანმრთელობის და სიცოცხლის გახანგრძლივებისთვის ერთ-ერთი აუცილებელი პირობაა. ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ ერთი ფანჯის პრინციპით კომპლექსური სერვისების შეთავაზე, ბაზე იმ სამედიცინო და სოციალური პრობლემების აღმოსაფრულად, რაც ნარკოტიკების მოხმარებლების წინაშე დგას. მსოფლიო ექიმების საფრანგეთის მხარდაჭერით ორგანიზაციაში დაიწყო სტომატოლოგიურმა კაბინეტმა ფუნქციონირება. წამალდამოკიდებული ადამიანები სტიგმატიზირებულია საზოგადოებაში და ამის გამო მათ ხშირად ექმნებათ პრობლემები სამედიცინო მომსახურებაზე გარკვეულ სტომატოლოგიურ კლინიკაში. ჩვენ თავაზობთ ქირურგიულ და თერაპიულ ჩარევას. სტომატოლოგიური კაბინეტი დღის განმავლობაში ღებულობს 10 ბენეფიციალს საშუალოდ. მათ ეწევა როგორც თერაპიული, ისე ქირურგიული სერვისები. თერაპიულ მომსახურებაში შედის კონსულტირება, კბილის ენდოდონტია, დაბშენა, რესტავრაციები, აგრეთვე ზედა და ქვედა ყბაზე პიურეტაჟი და გრძელების მკურნალობა. ნარკოტიკების მომხმარებლები მოწყვადი ჯგუფია ისეთი დაავადებების მიმართ, როგორც არის HIV ინფექცია, შიციც, ჰეპატიტი, ტუბერკულოზი. ტუბერკულოზის სფეროში დღეს ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა არის ის, რომ ადამიანები მძიმე მკურნალობის გამო ატოვებენ მკურნალობას. ესეთი ადამიანების რაოდენობა დღეს ქვეყანაში 13%-ია. ორგანიზაცია აქტიურად იწყებს ამ მიმართულებით საქმიანობას. პროექტი არის საპილოტო, ხორციელდება საქართველოს 5 რეგიონში. მულტიდისციპლინარული გუნდის წევრები აქტიურად არიან ჩართულები ყველა ბენეფიციართან. თავდაპირველად სოციალური მუშაკის მიერ ხდება ბენეფიციარის ინდივიდუალური შეფასება. შეფასების ფარგლებში გამოიკვეთება პაციენტის საჭიროებები, რაც დაკავშირებულია მკურნალობასთან. ბენეფიციარებს უწევთ ფიზიკურ თანხლებას სხვადასხვა დაწესებულებებში. იქნება ეს სახელმწიფოს მიერ მიწოდებული თუ არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ მიწოდებული. სტიგმა დისკრიმინირებულ გარემოში ქალი ნარკოტიკების მომხმარებლების პრობლემები კიდევ უფრო ღრმავდება და ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ სწორედ ქალების წინაშე არსებული პრობლემების აღმოფხვრისკენ. ორგანიზაციაში ფუნქციონირებს ქალი ნარკოტიკების მომხმარებლების საინიციატივო ჯგუფი, რომელიც დაკავებულია ხელსაქმით. შექმნა იდეა, რომ გაგვეკეთებინა ხელსაქმის შესწავლელი ოთახი. ორი მასწავლებელი ყავს, პედაგოგები, რომლებიც ასწავლიან ერთი ხელსაქმეს. მეორე ქალბატონი ყავს, რომელიც კერვას ასწავლის. იფინება ეს სხვადასხვა გამოფენებზე, იყიდება, ძალიან ბევრი ნამუშევარი გაიყიდა ამის საშუალებასაც გვაძლევს ეს პროექტი, რომ გაიყიდოს. თავდაპირველად დაგვიფინა AMD-მა, შემდეგ გადაიბარა ეს პროექტი Global Fund-მა და თავიდან იყო სულ 4 ქალი, მერე გაიზარდა და დღესდღეობით 12 ქალბატონი, რომელიც აი სულ მუდმივად დადის. მათ უხარიათ აქ მოსვლა, იმიტომ რომ აქ გრძნობენ თავს როგორც საკუთარ სახლში. ქალი ნარკოტიკების მომხმარებლები დაკავებული არიან არამარტო ხელსაქმით, არამედ ისინი ჩართული არიან ორგანიზაციულ საქმიანობაში და იმ საადვოკაციო პროცესებში, რომელსაც წარმართავს ჩვენი ორგანიზაცია. ამ ადამიანის ზედამხედველობა და დახმარება უნდა იყოს დაცვის სამინისტროს პრეგონოგაში. ახალი ვექტორი იყო ერთ-ერთი ინიციატორი ქვეყანაში ჩამოყალიბებული იყო პირველი სათემო ორგანიზაცია ჰეპა პლუსი, რომელიც აერთიანებდა იმ ადამიანებს, ვისაც ჰქონდა ჰეპატიტის პრობლემა. ეს არის ის პერიოდი, როდესაც ამ დაავადებაზე არავინ არ საუბრობს. დიაგნოსტიკა და მკურნალობა არის ძალიან ძვირი და ხელმიუწვნელი იყო ამ ადამიანებისათვის. პაციენტთა თემით ცდილობდა, რომ ჰეპატიტის პრობლემა ხილვადი ყოფილიყო, იყო საპროტესტო აქციები, საინფორმაციო კამპანიები და მე მინდა აღვნიშნო, რომ მედიას მართლაც უნიკალური როლი ჰქონდა, იმიტომ რომ ესეთი მხარდაჭერა ხო ჩვენი მედიის მხრიდან პრაქტიკულად მე შეიძლება ვთქვა, რომ არც ეს სოციალურ პრობლემას არ ქონია ესეთი მხარდაჭერა, რაც ჩვენ ვიგრძენით საადვოკაციო პროცესში მედიისგან. საზოგადოებამ გაიგო რომ ეს პრობლემა და წამოვიდა სოციალური შეკვეთა, რომლის უგულველყოფა უკვე სახელმწიფოს აღარ შეეძლო და განხორციელდა ჰეპატიტის ხელმისაწვდომი მკურნალობა. Qui d'ailleurs là est en train de commencer à donner de bons résultats avec notamment le programme d'élimination de l'hépatite C en Géorgie qui doit à mon sens être associé au développement de programmes de réduction des risques de qualité avec un accès simplifié pour les usagers.
დღეს სწორედ სათემო ორგანიზაციის ბაზაზე იგეგმება კურნალობის ინტეგრირება და ჩვენ აქცენტს გავაკეთებთ სწორედ ერთი ფანჯრის პრინციპით მუშაობის განვითარებაზე. ახალი ვექტორი ასეთივე წარმატებით გააგრძელებს მუშაობას მომავალშიც და ჩაერთვება კურნალობის კომპონენტების განხორციელებაში. ეს იქნება ერთგვარი წინაპირობა იმისთვის, რომ ნარკოტიკების ინექციური მომხმარებელი, რომელიც მოვა ზიანის შემცირების სერვის ცენტრში, ადგილზევე მიიღებს მისთვის საჭირო სამკურნალო კომპლექსს. სწორედ სათემო ორგანიზაციების ინიციირებით არსებული სერვის ცენტრის მოდელი უფრო მეტად დაიხვეწება, უფრო მეტად გაუმჯობესდება და იქნება ისეთივე კომპლექსური, როგორიც არის თქვათ ეს პრაღაში, ჩეხეთში, არის პორტუგალიაში და ბევრ ისეთ განვითარებულ ქვეყანაში. სოფლიო ექიმები საფრანგეთში 2000 წლიდან თანამშრომლობს ახალ ვექტორთან პარტნიორობის ფარგლებში. ჩვენი ძირითადი მიმართულება ეს არის ზიანის შემცირების ინოვაციური პროგრამების დანერგვა და საადვოკაციო მიმართულება. მე ვფიქრობ, რომ დღესდღეობით ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი შედეგი, ფაქტიურად ვთავაზობთ ბენეფიციარებს ინოვაციურ მიდგომებს ზიანის შემცირების მიმართულებით და ეს მოდელი შეიძლება გათვალისწინებულ და გადაღებული იქნეს არამარტო რეგიონალურ დონეზე, არამედ მსოფლიო დონეზედაც და ჩემი ერთ-ერთი მთავარი სურვილი იქნება ასევე, რომ სახელმწიფოს როლი და წილი გაიზარდოს ზიანის შემცირების პროგრამების დანერგვასა და გაფართოებაში. ჩვენი ინიციატივით შეიქმნა ნაკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმა. ეს არის უნიკალური გაერთიანება ჩვენს რეგიონში, რომელიც აერთიანებს სფეროში დაინტერესებულ და მოღვაწე ყველა მხარეს. ეროვნული პლატფორმა უზრუნველ რესურსების მობილიზება, ფართომასშტაბიანი დიალოგის ინიცირება ნაკოპოლიტიკასთან დაკავშირებულ საკითხებთან მიმართებაში და მის მიერ საკანონმდებლო ორგანოში ინიცირებული იქნა საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი. ინიციატივის მიზანია, რომ გაუქმდეს სისხლის სამართლის პასუხისგებლობა ნარკოტიკების მოხმარებაზე და აქცენტი გაკეთდეს სწორედ ჯანდაცვის და სოციალური სერვისების შეთავაზებაზე ნარკოტიკების მომხმარებლებისთვის. იმის პარალელურად, რასაც ახალი ვექტორი სერვისების მიწოდების მიმართულებით აკეთებდა, დიდი ძალისხმევა იყო მიმართული რეპრესიული და დამსჯელობითი ნარკოპოლიტიკის წინააღმდეგ. ახალი ვექტორის ინიციატივით 2013 წელს დაფუძნდა ნარკოტიკების მომხმარებელთა საქართველოს ქსელი კემპუდი, რომელმაც გააერთიანა ქვეყნის მასშტაბით მომუშავე სათემო ორგანიზაციები, საინიციატივო ჯგუფები და ინდივიდუალური აქტივისტები. გემპუდის შექმნა გარდამტეხი მოვლენა იყო ნარკოტიკების მომხმარებელი ადამიანების გასაერთიანებლად, იმისთვის, რომ დაგვეძლია სტიგმა, გამოსულიყავით ქუჩაში და ჩვენ თვითონ დაგვეცვა ჩვენივე უფლებები. ამ გზით ჩვენ არაერთ მნიშვნელოვან შედეგს მივაღწიეთ, თუნდაც ის, რომ ზედოზირებისას გამოძახებულ სასწრაფო დახმარებას მოეხსნა ვალდებულება პოლიციაში შეტყობინების გაგზავნისა, ან თუნდაც ის, რომ პოლიციის მიერ ნარკოტესტირებაზე იძულებით გადაყვანილ ადამიანს შეუძლია კონსტიტუციური უფლების გამოყენება და ნარკოშემოწმებაზე უარის თქმა. სახელმწიფო და მთლიანად საზოგადოება უნდა ორიენტირდეთ ადამიანების მიმართ დახმარების აღმოჩენაზე, რაც საბოლოო ჯამში უზრუნველყოფს ადამიანების ინტეგრაციას საზოგადოებაში. მზრუნველობა დაჯდის ნაცვლად, ეს ჩვენი ყველას დევიზია.